პროდუქტის კონსერვირება სახლის პირობებში, ასევე როგორ უნდა შევარჩიოთ სწორად ქარხნულად დაკონსერვებული პროდუქტები, ისე რომ თავი დავიცვათ ბოტულიზმისგან. თემაზე სასაუბრო ჩემოგვიერთა სურსათის უნებლობის სპეციალისტი მარიამ ჩაჩუა. მარიამ, დილობშტობისა, მადლობა თქვენთან მოსვლისთვის, თქვენი დროისთვის დიდი მადლობა. საინტერესო თემა არის. პირველ რიგში სახლში დამზადებულ კონსერვებზე ვისაუბროთ. ადრე ძალიან ისე მასობრივად ხდებოდა აჯაფსანდალი და ასე შემდეგ უამრავი თქვათ საკვები პროდუქტი ინახებოდა ზამთრისთვის. მათ შორის ისეთი, რომელიც ახლა დღესდღეობით ნაკლებად შეიძლება მზადდებოდეს სახლის პირობებში. აი, რა უნდა გავითვალისწინოთ ამ დროს, როდესაც ვამზადებთ, რომ თავი დავიცვათ ისეთი საშიში დაავადებისგან, როგორიც არის ბოტულიზმი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მოყურებელსაც. ბოტულიზმი არის ნეიროტოქსიური დაავადება, რომელსაც იწვევს კლოსტრიდიუმ ბოტულინუმი, არის ესეთი ანაერობული ბაქტერია. ანაერობული ნიშნავს, რომ უჟანგბადო სივრცე სჭირდება მას გასამრავლება და ტოქსინების გამოსაყოფად. სწორედ ამიტომ დაკავშირებულია ხოლმე კონსერვების მოხმარებასთან და არა მხოლოდ კონსერვებთან, შეიძლება იყოს შებოლილი თევზი, დამარილებული პროდუქტი და სხვა, სადაც ანაერობული სივრცე იქმნება. სხვათა შორის კონსერვებთან დაკავშირება სწორიც არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გამოვლენილი შემთხვევები ძირითადად ზამთარში ფიქსირდება ხოლმე, ვინაიდან ზამთარში მოვიხმართ უმეტესწილად კონსერვებს. უფრო მეტი რისკი, რა თქმა უნდა, არის სახლის პირობებში, იმიტომ რომ ჩვენ მაღალი ტემპერატურაც სჭირდება რეალურად იმისათვის, რომ ბოტულინუმის სპორა განადგურდეს თავიდანვე. ამის საშუალება არ გვეძლება, ვინაიდან 121 გრადუსზე ხდება ავტოკლავის აპარატის მეშვეობით და ქარხნული წესით ეს ყოველთვის, რა თქმა უნდა, მიიღწევა ეს ტემპერატურა და გარდა ამისა მოწმდება, როდესაც ქარხნული წესით და სწორი პრაქტიკით არის დამზადებული. ხოლო რაც შეეხება ქარხნული უფრო სანდოა, ასე ვთქვათ. სანდო, დიახ, ამ კუთხით, დიახ, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში მოწმდება, როდესაც შესაბამისი სტანდარტები და პრაქტიკა არის დანერგილი, რა თქმა უნდა, საწარმოში და გარდა ამისა, ის ტემპერატურა, რომელიც საჭიროა ამ სპორის გასანადგურებლად, სახლის პირობებში შემთხვევით ვერ მიიღწევა. მაქსიმუმ 100 გრადუსზე შეგვიძლია ჩვენ სტერილიზაცია გავუკეთოთ ქილებს თუნდაც, ხო და 100 გრადუსზე ვხარშოთ. მე ტემპერატურას ფიზიკურად ვერ ვახცევთ. თავი უნდა შევიკავოთ კონსერვის დამზადებას. სწორად უნდა მოვამზადოთ, აი ნახეთ არის რამდენიმე ოქროს წესი. პირველ რიგში ეს არის საღი პროდუქტის შერჩევა, სათითაოდ უნდა იქნეს გადარჩეული ყველა პროდუქტი, პობის პროცესი არც ერთ პროდუქტში არ უნდა იყოს დაწყებული, ვინაიდან თუ ერთ მათგანში მაინც არის უკვე ის მთელ კონსერვზე გავრცელდება და არა მხოლოდ ბოტულინუმის გვეშინია, ჩვენ აქ ობისოკოების წარმოქმნისიც გვეშინია, იმიტომ რომ სამწუხაროდ გვაქვს ქონდა უფრო მეტად ხშირად ადრესეთი პრაქტიკა, რომ თუ ობისოკო შევამჩნევდით კონსერვს თავზე, უბრალოდ მოვაშორებდით იმ ნაწილს და შემდეგ ვაგრძელებდით მერტმევას. ეს ძალიან არასწორი, რა თქმა უნდა, რომ არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახეობა სოკოებისა გამოყოფს მიკოტოქსინებს, რომელიც უფრო მეტად მომწალვავით ასეში, ვიდრე ის თავად სოკო. ამ მიკოტოქსინებს ყველა ვარიანტში ასე არის. ლაბორატორიული შემოწმების გარეშე ჩვენ ვერ ამოვიცნოთ, რომელი სახეობის სოკოა გამოყოფს თუ არა მიკოტოქსინებს. სურსათში ძირითადად 20-მდე მაჩვენებელზე ხდება ხოლმე შემოწმება ობისოკოებისა, ვინაიდან ეს მაჩვენებლები გვხდება ძირითად შემთხვევაში სურსათში. თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ ობისოკოს ტოქსინებს ძალიან კარგად შეუძლიათ სურსათის შრეებში შეღწევა, ამიტომაც პროდუქტის მირთმევა, შემდეგ თუნდაც ვაშლის, ასევე სხვა ნებისმიერი პროდუქტის არ შეიძლება, როდესაც ობისოკო შევამჩნევთ. ეს არის ძირითადად გაფუჭების მიკროორგანიზმები. თუ თქვათ აი პობის პროცესია ხოლმე. სოკოების ოქროტოქსინი არის ერთ-ერთი. აი, არა ეს მოგვიჭრია. ამ პურზეც რაღაც შეიძლება კუთხე. აბა ეს რაღაც ადრემითი იყო, რომ ობიანი პურის სასარგებლო. არა, ეს სასარგებლო ობიანმა პურმ მოწამლა პარიზში, საფრანგეთში, მე-18 საუკუნეში მასიურად მთლიანი სოფელი. ეს ძალიან ცნობილი ადამიანია. ასე რომ ჩვენ გადარჩენილები ვართ. არა, უბის სოკოს ნახეთ, აი შეიძლება ვთქვათ, არ ვიცი, რომელიმე პროდუქტზე თუ იტყვიან ვადაგასულ საერთოდ სურსათის უნებლობის სფეროში ვადაგასული პროდუქტის მირთმევა, რა თქმა უნდა, არც რეკომენდირებულია, ხა გააჩნია ხო რძის პროდუქტები, რომელსაც შემდეგ წარმოებაში იყენებენ, მაგრამ საცნობობის სფეროში დაშვებული არ არის ზოგადად ვადაგასული პროდუქტის მირთმევა. თუმცა და ნამსხვის გამოსაცხობა წარმოებაში ხო, მაინც არ არის, მაგრამ რეკომენდაციას რა თქმა უნდა არავინ არ გასცემს, დიახ, ვინაიდან ვადაგასული პროდუქცია სხვადასხვა რა თქმა უნდა პათოგენური მიკროორგანიზმების გამრავლება ხდება, მაგიტომაც გაფუჭება რას ნიშნავს სიტყვა პათოგენების გამრავლებას, ხო, სხვა შემთხვევაში არ გაფუჭდებოდა. ამიტომ არის რომ ვაკუუმ შეფუთვა უზრუნველყოფს პროდუქტის ხანგრძლივად შენახავს, იმიტომ რომ მათში ჟანგბადი არ რჩება, ხო, მართალია და შესაბამისად პათოგენები ნაკლებად მრავლდება
გამრავლდებიან, ნაკლებად ვაძლევთ საშუალებას, რომ გამრავლდნენ, ანუ ვუზღუდავთ. რაც შეეხება ობისოკოებს, აქ არავითარ შემთხვევაში არანაირი სიმართლეის მარცვალი არ არის იმაში, რომ სასარგებლო რამე სახით, როდესაც თქვენ ხარ თუ ობის ყველი გვახსენს, ობიანი ყველი გვახსენდება, მას შესაბამის ტექნოლოგია და ისეთი სოკოებია გამოყენებული ტექნოლოგიაში, რომელიც დაშვებულია სურსათთან და რომელიც ადამიანის ორგანიზმს არ აყენებს ზიანს. მაგრამ სხვა შემთხვევაში, როდესაც ბუნებრივად წარმოიქმნება, ხო? დაუშვებელია მათი გამოყენება და მათში რამე დადებითის პატარა რაღაცა პობის ნიშანი თუ შევნიშნეთ იმას არის რა თქმა უნდა ეხლა ეს ზოგადად ვერ ვიტყვით იმიტომ რომ აქ ლაბორატორიული კვლევა არის საჭირო მაშინ რა დონეზე არის გავრცელებული ხო ან რამდენი ხანია პობის პროცესი დაწყებულია მაგრამ ზოგადად მესმის ეხლა თქვენ რასაც გულისხმობთ რაც უმეტესწილად რა თქმა უნდა ის ნაწილი როცა ჩამოიჭრება მეტად სავარაუდო რა გავრცელებული აღარ იქნება მეორე მხარეს მაგრამ ზოგადად როგორც ესე რომ ვთქვა და როგორც არის წესი ძალიან მარტივად ვრცელდება ის ობისოკოს ტოქსინები, მიკოტოქსინები, რომელსაც ის გამოყოფს შრეებში, ასე რომ თავის დაზღვევის მიზნით მნიშვნელოვანია რომ ზოგადად თავიდანვე პრევენცია გავაკეთოთ, სწორად შევინახოთ, იმიტომ რომ ეს არის ძირითადად გაფუჭების მიკროორგანიზმები, ნესტიან გარემოში, რა თქმა უნდა, უფრო მეტად ვითარდება, კი არა, ეს არის მისი წარმოქმნელი, ასე რომ თავიდანვე პრევენციას როცა მოახდენთ, სწორად შევინახოთ პროდუქტს, თავსაც დავიცავთ. აი დასვა ეს შეკითხვა ელისაბედმაც, იმიტომ რომ მაინც ახლა ზამთრის პერიოდი იწყება და უამრავი ადამიანი იმარაგებს ერთგვარად, ხო, სახლის პირობებში. ნუ ყველას არ აქვს იმის საშუალება, რომ შეიძინოს. და თქვენ ბრძანეთ, რომ სწორად დამზადების შემთხვევაში არ არის უნდობელი. ეს სწორად დამზადება რას ნიშნავს? ამის რეკომენდაცია შეიძლება რომ ვთქვა, ან გითხრათ, რომ რა შემთხვევაში შეიძლება ისე დამზადდეს სახლში, რომ ის არ იყოს შემდგომ საშიში. კი ბატონო. ერთი როგორც თქვით, პირველი ეს რასაც ვაკეთებთ, ეს არის პროდუქტების გადარჩევა, ყველა იყოს საღი. მეორე მათი საგულდაგულო რეცვა სათითაოდ ყველა პროდუქტი სივგამდინარე წყალში უნდა იყოს გარეცხილი. შემდეგ არის სწორი ჭურჭლის გამოყენება კონსერვაციისთვის, არ უნდა ქონდეს ბზარები, ქილას უნდა შეიძლება მათი სტერილიზაცია და შესაბამისი უნდა იყოს სტერილიზაციისთვის და კონსერვაციისთვის აუცილებლად. შემდეგ არის სწორი პრაქტიკით დამზადება და აღიარებული მეცნიერულად აღიარებული რეცეპტებს უნდა მივყვათ, არ უნდა დავამატოთ თქვა თვითნებურად ან სახამებელი, ან ფქვილი, ან სხვა დანამატები, ვინაიდან ჩვენ არ ვიცით ზუსტად როგორი მოქმედებს ეს თერმოდამუშავებაზე. მოგახსენებთ ამაზეც, ვინაიდან ფქვილი, სახამებელი და მსგავსი დანამატები აფერხებს სითბოს პროდუქტში შიგნით შეღწევას და შესაბამისად პათოგენებზე დამღუპულად მოქმედებას, ხო, ამას აფერხებს. რაც შეეხება ასპირინს, ეს არის მედიკამენტი, რომელიც ადამიანისთვის გამოიყენება და რა თქმა უნდა, რომ არ არის დაშვებული. ეს როგორც ტრადიცია ისეა გავრცელებული, ეს არასწორი ტრადიცია, ვინაიდან ის უბრალოდ მჟავე გარემოს ქმნის და ბოტულინუმზე გარკვეულწილად მაღალი მჟავიანობა, რა თქმა უნდა, რომ დამღუპულად მოქმედებს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რომ შემცვლელები, რაც არის აღიარებული სურსათმცემლობაში და კულინარიაში, ის გამოვიყენოთ. ვაკეთებთ ლიმონმჟავაც, იგივე ვაშლის ძმარიც და ღვინის ძმარიც იგივე ფუნქციას ასრულებს და არ არის მედიკამენტი. ანუ წარმოიდგინეთ თუ ასეთი პრაქტიკით და ნუ გვიყვარს საქართველოში კონსერვები და ზაფხულში ზამთარში ძალიან ხშირად მოვიხმართ ხო მართალია და წარმოიდგინეთ რამდენ მედიკამენტს ვიღებთ ამავდროულად ამის რომ არ არის საჭირო გვაქვს ალტერნატივები რომელიც დაშვებულია და მივმართოთ წესს რომელიც ჩვენ რატო ვახსენეთ ის აი ადრე ხა მე მიყვარს ეს ერთი მაგრამ ადრე მახსოვს რომ ვაკეთებდნენ კონსერვს მე აი ამ ბოტულიზმისგან თავი რომ დაეცვათ 45 წუთი ადუღებდნენ მე და წარმოიდგინეთ ხა კონსერვი რომელიც მე 45 წუთი ადუღებ და მე ირა გამოვა ის საკმაოდ რაღაც არის კრიტიკული წერტილი რომელიც სწორად ამ შემთხვევაში 45 წუთი ნამდვილად ბერვია ამდენ საჭირო არ არის აი ნახეთ განვიხილოთ ორი ფორმა ერთი რომ თავად ბოტულინუმის აი ეს რაც არის ბაქტერია ხო არის სპორა წარმომქმნელი ბაქტერია ძირითადად ნიადაგში გვხვდება ხოლმე ასევე შეიძლება ტბის ფსკერზე იყოს ან ძუძუმწოვრების თევზების ნაწლავში ასე რომ სურსათის ჯაჭვში ძალიან მარტივად ებმევა ასე ვთქვათ რა და რადგან ნიადაგთან არის შეხებაში ან ის ბოსტნეული მაგალითად სტაფილო რომელიც თქვა ნიადაგთან ახლოს შეხებაში მეტად სავარაუდოა რომ მათში აი თქვა ვაშლთან შედარებით რო ავიღოთ ხო თანაფარდობა რა თქმა უნდა სტაფილოში ბევრად მეტი ამის ალბათობა ხო ამიტომაც უნდა დავიცვათ ის წესები მაგალითად ეს როგორი წესები შეიძლება იყოს ერთი რომ მზეზე შეიძლება სანამ უშუალოდ კონსერვაციას დავიწყებ და კონსერვირებას ხო მზეზე შეიძლება რომ გავშალოთ და ისეც გარკვეულწილად დამღუპულად მოქმედებს ამ ბაქტერიაზე თუმცა ეს არის სპორა
ვერ წარმოქმნილი ბაქტერია და როდესაც ჩვენ თქვა უშუალოდ კონსერვირებას ვიწყებთ და დუღილის პროცესი მიდის, მისთვის არახელსაყრელ გარემო პირობებში სპორას იქმნის ირგვლივ. აი ამ სპორის განადგურება სახლის პირობებში შეუძლებელი, იმიტომ რომ 121 გრადუსი მაინც ჭირდება, ან 5-6 საათი უნდა ვადუღოთ მაშინ, ანუ ასეთ მეთოდს არავინ არ მიმართავს, ხო? მაგრამ როდესაც ყველაფერი დასრულდება, ეს არის პირველი ფორმა, როდესაც სპორას იქმნის და ამ სპორის განადგურება ძალიან რთულია, მაგრამ როდესაც ჩვენ უკვე დაავასრულებთ კონსერვაციას, როდესაც უკვე სარდაფში ვთქვათ ბჭყალებში გადავიტანთ სარდაფში, ხო? და მერე უკვე მისთვის ხელსაყრელი გარემო პირობები იქმნება, ამ შემოიხსნის ამ სპორას და იწყებს უკვე გამრავლებას ვეგეტატიურ ფორმაში გადადის და სწორედ ამ დროს წარმოქმნის ტოქსინებს. აი ეს ტოქსინები არის ზუსტად ნეიროტოქსიური, არის ადამიანისთვის მომწვანო და ამ ტოქსინების განადგურება შესაძლებელია 85 გრადუსზე 5-10 წუთის, 15 წუთის მაქსიმუმ განმავლობაში, აბსოლუტურად საკმარისია, რომ თავად ეს ტოქსინები გავანადგუროთ. უკვე კონსერვირო მზად არის სანამ გამოვიყენოთ. ამიტომაც გადადუღებას როგორ თქვი მჟავიანობა. იქ არის მაღალი მჟავიანობა, მაღალ მჟავიანობის შემთხვევაში კი ეს უფრო დამღუპალად მოხდეს ბოტულინუმზე, მე უფრო საუბრობ ისეთ კონსერვებზე, სადაც შეიძლება მაღალი მჟავიანობა არ იყოს. ასე რომ აი ბაზარზე რომ არის გამოტანილი, ვთქვათ, აი გარეთაც დახლებზე გვინახავს წნილი სხვადასხვა სახეობის. აი რამდენად რეკომენდებულია მაღალი არის მჟავიანობა. ერთი რა ჰიგიენის წესები უნდა იყოს აუცილებლად დაცული და როდესაც საოჯახო მეურნეობებთან გვაქვს საქმე, სამწუხაროდ ამას ვერ ვაკონტროლებთ, როგორ არის ჰიგიენის წესები დაცული. საწარმოში რა თქმა უნდა სავალდებულოა რომ ყველგან ჰასპის სისტემა იყოს დანერგილი და სხვადასხვა პრაქტიკა, რომელიც მე სახელმწიფოს მიერ კონტროლდება, ვინაიდან ინდივიდუალური პირების, ინდივიდუალური პირების შემოწმება, ასე თქვა და საოჯახო მეურნეობების არ ხდება სახლის პირობებში როგორ მზადდება, ამიტომ ამაზე ზოგადად რეკომენდაციას რა თქმა უნდა ვერ გავცემ ისეთი ტიპის წარმოებაზე, რაც არ კონტროლდება და ვერ კონტროლდება. ამიტომ მომხმარებელი უნდა იყოს ფრთხილად. როდესაც უვნებლობას შეეხება საქმე, რა თქმა უნდა, ყველა რისკი უნდა იყოს მართული, ამიტომ ამას სჭირდება საწარმო, შესაბამისი სისტემა ჰასპი დანერგილი და შესაბამისი პრაქტიკით დამზადება. ქართული წესით როგორ დაკონსერვებული როგორ შევარჩიოთ? შემოკლედ ძალიან გიყვართ კონსერვები, ელისაბედ ფაქტია. ნუ ყოველ შემთხვევაში გვიწევს მაინც შეძენა, ხო? რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის ჯერ პირველად რომ გარეთა შეფუთვა და როგორ გამოიყურება, ხო? თუ არის ამობერილი კონსერვი, თუ არა დამახასიათებელი გემო ან სუნი აქვს, ან თუ ლორწოვანი არის გარსი, ასეთი პროდუქტი არ უნდა შევიძინოთ, რა თქმა უნდა, და უნდა მოიხმაროთ. უკვე გამჟავებულია და გაზივით აქვს და მე ამას ადუღებენ და არ მოხდება. აი ყოფილა ესეც მინახავს, აი ხო გინახავთ ამჟავებული და რომ გადაადუღებ თითქოს მე შველის და მე იღებ. არის ისეთი ბაქტერიები, რომელსაც გადადუღება არ შველის, ტოქსინებს გადადუღება არ შველის, გარკვეულ ტოქსინებს რა თქმა უნდა. გემო და სუნშეცვლილი პროდუქტი არც ობისოკოების შემცველი გადადუღებას არ ექვემდებარება, ასე ვთქვა და არ გამოიყენება. მარიამ, ერთი შეკითხვაც ამ თემას არ ეხება, მაგრამ მე მგონი საინტერესო იქნება. ესე იგი, მოვამზადეთ სადილი, ხო, საკვები. რამდენი დღე შეიძლება რომ ადამიანი იკვებოს, აი ერთ დღეს, თქვათ, მაცივარში რამდენი დღე ინახება? გააჩნია პროდუქტი, თუ არის ხორცის შემცველი, მაშინ 36 საათი მაქსიმუმ, თუ არის შემწვარი, ასე ვთქვათ, შემწვარი ხორცის 24 საათი, თქვათ, შემწვალი ქათმის ფილე მაგალითად ან ვარჯიშის სტეიკის ნაჭერი 24 საათი, გააჩნია ყოველს თავისი ვადა აქვს. ზოგადად სადილი 36 საათი არის მიღებული და მხოლოდ ერთხელ გაცხელება, დიახ, ამიტომ ჯობია რომ ულუფებად გავაცხელოთ ხოლმე, რომ თავი დავიცვათ რამდენჯერმე ხელახლა მადლობა. დიდი მადლობა სურსათის უნებლობის სპეციალისტი მარიამ ჩაჩუ აქვს სტუმრობა.